ნავასართულიანი შენობიდან გადმოვარდნილი 6 წლის ბავშვი სიკვდილს სასწაულებრივად გადაურჩა. ნიკოლოზ ღაჭავა 19 სართულიდან გადმოვარდა, თუმცა მას ხელზე მხოლოდ მცირე ნაკაწრები აქვს. შემთხვევა გლდანის რაიონში მოხდა. 6 წლის ბავშვი სახლში მარტო იყო. ის ფანჯრიდან იყურებოდა, როდესაც გადავარდა და სარეცხს თოკს ჩამოეკიდა. მეზობლები ამბობენ, რომ ბავშვი სარეცხი თოკის შემდეგ კორპუსთან მდებარე ნაძვმაში აკავა. საბოლოოდ კი ის მეორე სართულზე ნაგებობის მიშენებულ ნაწილზე დაეცა. თუმცა მანამდე მეზობელმა მის გადასარჩენად ნეიბის დაფენა მოასწრო. نيكولوس غاچاواس კიდევ ორი პატარა ძმა ჰყავს. ოჯახის სოციალურად დაუცველია, ისინი ქირი ცხოვრობენ. نيكოლოზი იაშვილის სახელობის კლინიკაშია მოთავსებული. ექიმების თქმით, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. ხელები მეკიდა ასე. და ერთი ხელი მესვებოდა, ესე მეკიდა და რო გამესვა, მას მე თამოვარდი. უკვე იმაზე ვიყავი დაცემული. გავლენა. ავს სამი შვილი, ორი ბაღში დადის და ერთი სკოლაში, მაგრამ ნიკა ავდა სახლში და რომ დაუბრუნდი უკვე ბავშვი ჩამოვარდნილი იყო. ერთადერთი ის მოხდა, არც მეგონა რომ ცოცხალი იყო, სანამ ჩემი საკუთარი თვალებით არ ვნახე. ფაქტობრივად არანაირი იმედი არ არსებობს. უკვე აი არავის არ ჯერა რომ ეს ბავშვი ცოცხალია, მაგრამ თავი აი ღვთის წყალობით მართლა გადარჩა და რისთვისაც აი ღმერთ ძალიან ძალიან დიდ მადლობას ვწირო. მივედი პანჯარასა რომ მომიყოს, გამიშევიდგიო. ეს გამიშევიდგიო და გავაღე პანჯარა გამოვაღეო და ვიხედებოდი პანჯარა და გადავიციეო სკამი დამისურდაო. ხოდა გადავარდიო. მე არ მახსოვს ამ პროცესის შემდეგ არ მახსოვს უკვე აღარაფერიო. 9 სართულზე ჩამოკიდებული იყო ბავშვი. აი ღმერთ მე ერთადერთი რა იყო საშუალება, ლები აიღო დაუფინა ძირს და რა უკვე გადმოვიდა რომ შემდგომ მეორელები წაიღო, უკვე ვარნის ხმა ისმოდა და ჩამოვარდა ბავშვი. პერიოდულად ეს შემთხვევა ხდება, საუბედუროდ უფრო ხშირად თავდება ამ ხელასე მაღალდაბალზე დაღუპვით, თუმცა იყო რამდენიმე შემთხვევა ოსეს პაციენტი გადარჩა, მაგრამ მას დაჭიდა რამდენიმე მძიმე ჩარევა, როგორც მუცლის ღუზე, ასევე თავის კალაზე.